აღძრული სისხლის სამართლის საქმით კომპანია კრისტალის დირექტორს 2-დან 5 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ლევან დათუაშვილი დღეს დაკითხვის შემდეგ დააკავეს. სწორედ კომპანია კრისტალს ეკუთვნოდა აუზი, საიდანაც ლილოში 1 ტონამდე ქლორმა გაჟონა დაზიანებული კონტეინერი ამჟამად დაუსახლებელ ადგილზეა გადატანილი. Dedekalakis klinikebi guşindeli gamidan sakangebo rejimşi muşaoben. Klorit motamluvli 70 zemedi adamiyanidan amdroistvis stacionarshi 30 inkurnalobs. Matkan qvelaze mdzimet inkoruqvas neirokirurgiul klinikashi motavsebuli 18 tslis lashenari manitsia. Rosat iqo resapetkeba mogda tro avtobushi iqo. Gachirbaze ro gaigo karebi shevida suni da dakhda khalkhi tsudat. Cheba ertsi mdzimi amotqupi romelis jejerobit utardeba. Dres chautarda mtlieni gamoqlovebit. Da aris aparatur sulkoze. დღეს ქლორით მოწამვლის შემთხვევა დაფიქსირდა ლილოში მდებარე სამკერვალო ფაბრიკაში. რამდენიმე თანამშრომელმა თავი შეუძლო დიგრძნო და სამაშველო სამსახურს და სასწრაფო დახმარების ბრიგადას გამოუძახა. რამდენიმე ადამიანი გახდა ცუდად, არ ვიცით ეს მოწამვლის შედეგი იყო თუ ემოციის შედეგად იყო. მოვიდნენ სასწრაფომ გადასხმები გაუკეთეს და ზოგი გადაიყვანეს საავადმყოფოში და ზოგი სახლში გაიყვანეს. ქიმიის ინსტიტუტში აცხადებენ, რომ ამ დროისთვის ქლორის ემოქმედება საშიში აღარ არის, თუმცა მომხდარს გარემოსდაცვის სამინისტროს გულგრილობას და საგანგებო სიტუაციების სამსახურის შეცდომას უკავშირებენ. ენახა სპეციალისტებს, მაგრამ ჩაეგდო წყალში და ენახა საიდან მოდის, ტანიდან მოდის, თავიდან მოდის, რომ მიიღო ზომები. არაფერი დაუცხეთ გადატანა თუ რაღაცა და მაშინ გახსნილა ესე გავიდე ტელევიზორიდან და გამოსულა ჭავლი გარეთ. სადიყავი ეს რო მოხდა გაზოლო? ლილო, ლილოს გადასახადი. დაზარალებულები წუხალვე მოინახულეს საქართველოს პრეზიდენტმა და ჯანდაცვის მინისტრმა. ხელისუფლება პირობასდებს, რომ დაშავებულების მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო სრულად დააფინანსებს. ჩვენ ვაგრძელებთ ჩემო რას თითოეულ კლინიკაში და კონტროლზე ყავს, რომ მიცოდეთ თითოეული პაციენტის მდგომარეობა. თუ შემთხვევა გვაქვს, აქ მიგორო ყავს კლინიკაში, დანარჩენ შემთხვევებში იაშოთ ეს სადაც ბავშვები არიან, იქ მდგომარეობა სტაბილურია. მერი სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურში აცხადებენ, რომ 2 დღის შემდეგ სასუნთქი გზების გართულების თავიდან ასაცილებლად ყველა პაციენტს ფილტვებზე რენტგენს გადაუღებენ.